დაკარგა ბურთი გიორგი არაბიძე. კუცია, ძალიან კარგია გიორგი კუცია. შესამისავი კონტრიერი საქართველოს დაკრების ჩაკვეტაზე 3-2-ზე ვარება თავაცა იღო ბურთი ჩაკვეტაზე 1-1-ზეა. და შეტევრი 2-0 თავიდან მინდოდა მეთქვა რომ თვითონ წინ გაიქცა ბურთი ჩაკვეცაძე მაგრამ მაინც გადაუხდო თავზე მეკარეს მაინც გაიტანა ჩაკვეცაძემ შესანიშნავია ბრავო ესეც კონჩეტევა და უამაზესი გოლი ორმა დინამოს ფეხბურთელმა გააკეთა მეორე გოლი გიორგი კუციამ არც 10-0-ზე ითამაშა შესანიშნავია და დროული პასის გააკეთა და რაშია სულა გიორგი ჩაკვეტაძემ ბრავო ახეთ მაინც მიასრო მეკარეს და გადაუგდო თავზე ულამაზესი გოლი 3-2-ზე იყო შეტევა ხა ცოტა ზედმეტად თამამადი თამაშა ჩაკვეტაძემ თავის თავზე აიღო თუმცა საბოლოოდ მოახერხა მაინც და დაასრულა შეტევა გოლით ნახეთ არ ვიცი საოცარი გოლი გაიტანა 2-0 ლამაზეს ფეხბურთს საკრავს საქართველოს ნაკრები ძალიან ლამაზ ფეხბურთს